Mashase. Etershia sustirgoli. Kholod ertit kven ganitava dges pulit. Vin ikneba es? Tkvenzia damokidebuli. Kholod istaigebs pulsakedan. Ese tkvenzia damokidebuli. Moklet ak qualaperi tkvenzia damokidebuli. Aba meras vaketeb ak. Tavide, sa tavide. Ubanshi sigareti unda movtzio. Es main samsakhuria. Vitrebt pilver rounds. Irakli. Რომელი ქართველი ფეხბურთელი ავტორი ლექსისა დაის? ჩალვარა თელაშვილი. სორია. კობა. ვინ დაარსა თბილისი? დავით აღმაშენებელი. სორია, ოღონდ აღმაშენებელი არა, გორგასალი. ალეკო. ჭიასოზე. ცხოველთა მეფე. ლომი. ჭომი. ოთო. რომელი ფსევდონიმით მღერის გიორგი გაჩიჩილაძე? სამწუხაროდ ეს ჩემთვის უცნობია. სწორია. ნიკა. მიხდება თმები ასე? ხო, კი. არა. სამწუხაროდ დრო ამოიწურა. ვინ ადგა დღეს სუთ ფეხზე? ვის დაუცურდა ბანანის ქერქზე ფეხი? ვინ ჩამოიყვანა გერმანიიდან ოპელბეხტრა? დროა გამოავლინოთ სუსტი რგოლი. სტატისტიკით აბრაუდის ყველაზე ძლიერი რგოლია კობა. მან ბანკში 300 ლარი შეიტანა. ყველაზე სუსტი რგოლია ალეკო. მან ბანკში 300 ლარი შეიტანა და 400 ლარი გამოიტანა. მაშასე. დროა გამოავლინოთ სუსტი რგოლი. კობა. ალეკო. კობა. კობა. კობა რა. მეც. კობა. სამწუხაროდ თქვენ ყველაზე სუსტი რგოლი ხართ. შვიდობით. ალაფერი მან გამოჩალეჩა. აი გამოხვალ და თქვა დაკამდიოს ეს მაშასე თამაში გრძელდება. გადავდივართ მეორე რაუნდზე. ირაკლი. როდის ამბობდა დიდი ბერძენი ფილოსოფოსი არისტოტელე? შიაო. როცა შიოდა. სტორია. ალეკო. მითის ქალღმერთი ბერძნულ მითოლოგიაში. სამიასოა. გეა, გეა. გეა. მადლობა, მთელი დღეა წვალუბდა. ოთო. ათლარ თხომარ მას ესხი. ვერა. მე გასესხი. ორი კვირით. ვერა, ვერ გასესხი. მე გასესხი. სწორია. გასესხი რა, ვერ. დრო მოიწურა. ვინ არის სუსტი რგოლი? ვის დარჩა ჩართული უთო სახლში? მე აქა ვარ. ვინ გამიმწარა სიცოცხლე და ვინ მომის მოდერები? რა თქმა უნდა, მე აქა ვარ. დროა გამოავლინოთ სუსტი რგოლი. ნიკა. მეც. ნიკა. მასეთი სახელიც მოთამაშე ჩვენ არ აქვს. აი ეს უკაცრავ ეს რა ის საღამოს მეგობარი ჩამოდის აეროპორტში უნდა დავხვდე და ჩას. აი სადაა აი ნიკა რა თქმა უნდა მე ვარ ყველაზე სუსტი რგოლი. მაშასე. ნიკა. თქვენ ყველაზე სუსტი რგოლი ხართ. შვიდობით. მე შვიდობით.
იმე მაინც ვერ ვიხდი რატო გამაგდეს თვითონ რა ყველაზე სუსტი გოლი ვიღავი ალბათ იმიტომ იმიტომ რომ ეშინია სუსტების სუსტების რო დადგა საერთოდ აი მიხვდებიან მე რომ ერთი კარგი სუსტის ვაგრძელებთ თამაშს გადამწყვეტირა ერთი წუთით რა რაღაც აუღლეული რა მე ვიულობ და შეიძლება გავიდე სიგარეტს მოვწევ რა სიგარეტს მოვწევ რა თქმა უნდა შეიძლება მაგრამ ჩვენ თამაშს თავისი წესები აქვს რა წესები დრო გამოავლინოთ ვინ გავა სიგარეტის მოსაწევად ალეკო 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 რა დიდი მადლობა რა გავა ერთი წუთით ირაკლი რატომ მაინც და მაინც ალეკო ალეკო თავიდანვე ნერვიულობდა და მე შევატყერო სიგარეტი უნდოდა და ამიტომ ალეკო ხო ალეკო შვიდობით თქვენ ყველაზე სუსტი რგოლი ხართ მე არა ვარ ყველაზე სუსტი რგოლი ხალხო რა ვიცი უბრალოდ სიგარეტის მოწევა მინდოდა და მაგრამ არა უშავს იმათაც მოუნდებათ აი ირაკლი იქნება შემწევინება ეწევინება ვაგრძელებთ თამაშს გადავდივართ გადამწყვეტ მეოთხე რაუნდზე ისა უკაცრავად რა გუშინ სერიალს ვერ უყურე ყავადალუდი რო არის და რა როგორ დამთავრდა რა ხელით თქვენ და საქმეს წავიგდეთ ესე იგი ბოლოს რა ხდება ესე იგი მე ყავადალუდი ვждები ტახში ტახში და ესე მივდივართ მე წინ ჩამოგვიქროლე ესე იგი მერცედესმა სამწუხარო დრო ამოიწურა დრო გამოავლინოთ სუსტი რგოლი სტატისტიკი ყველაზე სუსტი რგოლია ირაკლი მე რატო კაცო უკაცრავად სტატისტიკით ყველაზე სუსტი რგოლია ოთო მაშასე დრო გამოავლინოთ სუსტი რგოლი ნახე შენი სახელი მომკარგე მე რომ მკითხვა არ ვიცი მე გასწავლი უცქირე ო თ ო ოთო ოთო სამწუხაროდ სუსტი რგოლი თქვენ აღმოჩნდით შვიდობით ერთი მაინტერესებს რატო არის ჩემი შვილი ყველაზე სუსტი რგოლი აი რატო არის ერთი სკოლაში ამაზე ძლიერი რგოლი არ არსებობს ოთო გერ მასწავლებელი არატარებს ამის გარდა გაგვეთეს ერთი ნოყვირი გერ სამული წამოეთრიერდი ყველაზე სუსტი რგოლი გამოიგე